გამარჯობა კიდევ ერთხელ მეგობრებო, ჩემო უსაყვარლესო მონადირეებო, იარაღის მოყვარულებო, იარაღი ჩვენი უფლებაა. ერთ პატარა ვიდეოს ჩავწერ კიდე ერთი კარგი კოლიმატორი მინდა განახოთ რა. აი ესეთი. აი მეგობრებო, Vector Optics-ი, ნუ Vector Optics რეალურად კოლიმატორების ძალიან მრავალ სახეობა აქვს. ერთ-ერთი ეს არის Frenzey X-ი ოღონდ 1 22 26-ზე. ეს უკვე ცოტა მაღალი ზომაა, ნუ მინისთან შედარებით, ეხა მერე მინისაც შევადარებ, გადავუღებ, რამხელა განსხვავება არის. ნუ ეს რა თქმა უნდა სტანდარტულად საწმენდი, ინსტრუქცია, VIP ბარათი, მთელი ცხოვრებას, მთელი ცხოვრების მანძილზე გარანტია, ნუ ელემენტი. აი ეს არის თავისი, ნუ რა თქმა უნდა, ჭანჭიკებით და გასაღებებით. აი ეს მოდელი არის. განახებთ ეხლავე. და მოკლედ უცებ გეტყვით ამის მონაცემებსაც. ვახ, ვერ გავხსენი რა. ესე იგი, ლინზა აქვს 20-28 მილიმეტრზე. სიმაღლე დაახლოებით 35 მილიმეტრია. წონა არ ცდება რეალურად 60 გრამს. პარალაქსი პლუს მინუს 1 მო აქვს 100 იარდზე. აი ესეთი არის. ნახეთ, უფრო შაშხანებისთვის, ნუ ნაკლებად ალბათ იარაღზე, პისტოლეტზე. ნუ მრავალშრიანი ლინზა აქვს, რა თქმა უნდა ამას. განათების 8 დონე აქვს. ელემენტი სტანდარტულად CR2032 არის. 20000 საათი აქვს, ანუ წარმოებულს უწერია 20000 საათი მუშაობის. რა თქმა უნდა, ჩართვა გამორთვის ფუნქცია და შეიქევე იქ, ანუ დაძინების ფუნქცია აქვს დაახლოებით, თუ არ ვცდები, 200 თუ 300 წამში იძინებს, ანუ დამდგარ მდგომარეობაში, გაჩერებულ მდგომარეობაში, როგორც კი შეარხევთ, ავტომატურად ირთვება. ეს ფუნქციაც აქვს IPX6 არის, წყალგაუმტარია. რაც შეეხება უკუცემას, რა ვიცი, აი უკნენ დავიწყებ 12 კალიბრიდან 20 კალიბრი გლულულიანები, 308, 30 06, 300 ვინი, ნუ 223 და შესაბამისად დააყენეთ, ამუშავეთ და დატკბით. ესეც.